მოგესალმებით ყველას, მე ვარ მუშა და დღეს მე გასწავლით თუ როგორ უნდა ატვირთოთ YouTube-ზე თქვენი ვიდეო. ამისათვის დაგჭირდება YouTube-ზე ჩვენი ჩანელი, ანუ არხი და შემდეგ კი ატვირთავთ თქვენ სასურველ ვიდეოს. ამისათვის შევიდეთ YouTube-ზე და აქ ეწერება მარჯვენა კუთხეში upload, თუ დარეგისტრირებული ხართ თქვენ YouTube-ზე. რო შევალთ upload-ში, აქ იქნება select files to upload. მაგალითად, ავტვირთავ მე ამ ვიდეოს. ხო, დავაწეროთ მაგალითად ესეთი რაღაც, ეს კომიქსი ვიდეოა, კომიქსია. მაგალითად, კომიქსები ქართულად. ესე. ა არ და გ გები ბებოს თან. ესე. აი ეს. პაბლიშ დავაწვეთ, რომ შემდეგ უცებ აიტვირთოს. დავალოდოთ, მაგამდე დავაპაუზებ მე ამ ვიდეოს და შემდეგ განვაგრძობთ ვიდეოს. დავბრუნდით მეგობრებო, აიტვირთა უკვე ეს ვიდეოც. აი, აიტვირთა. არ დადეგები ბებოსთან. დადეგები ბებოსთან. კარგით. და აი ესე უნდა ატვირთოთ თქვენი ვიდეო YouTube-ზე. და აბა დაგემშვიდობებით ახლა მე, კარგად დაალაიქეთ და დაასუბსკრაიბეთ ეს ვიდეოს და ზოგადად არხი დაალაიქეთ. აბა კარგად.